გამარჯობა მეგობრებო, თქვენ უყურებთ გადაცემას ანტიბიოტიკი, მე კუკა ბარამიძე ვარ, თანაწამყვანი ნინო ურუშაძე და დღეს ჩვენი სტუმარია ადგილობრივი მედიის წარმომადგენელი, ჟურნალისტი ლადო მენამდე. სალამი ლადო, მადლობა სტუმრობისთვის. ჩვენ შევეცდებით, რომ დღევანდელი ჩვენი საუბარი შეეხოს ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს, კერძოდ ხალხის პროტესტს, რაღაც თვითმარქვია ეგრეთ წოდებული სახელისუფლებო ჯგუფის მიმართ და ამ პროტესტის მნიშვნელობას, ვთქვათ, რეგიონულ დონეზე და პირველი კითხვაც. ხო, თუმცა სანამ გადავალთ, მგონი ჯობია მაყურებელს შევახსენოთ, რომ ჩვენი გადაცემა არის სტუდია ანტიბიოტიკისა და სამოქალაქო მოძრაობა თავისუფლებისთვის ერთობლივი პროექტი და ამ პროექტის ფარგლებში იწერება ჩვენი დღევანდელი გადაცემაც. კი, მადლობა ნინო. და ანუ პირველი კითხვა ესეთი გვექნება ჩვენ, რომ აი მოკლედ რო შევხედოთ კონტექსტს, რა ხდება დღეს ჩვენს ქვეყანაში. ნუ, პირველ რიგში მოგესალმები, დიდი მადლობა მოწვევისათვის, მივესალმები თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში ფაქტიურად რაც შეიძლება მოკლედ რომ ვთქვა, ჩვენ გადავლახეთ ეტაპი, აბა ნაცი გინდათ, ეხლა იმ სტადიაში ვართ, რომ გადავლახეთ ის ეტაპიც რუსეთი თუ ევროპა, ანუ შევედით სტადიაში, როცა გვინდა ქვეყანა თუ არ გვინდა, გვინდა სახელმწიფო, გვინდა დამოუკიდებლობა თუ არ გვინდა თავისუფლებაზე, ჯერ კიდევ საუბარი არ არის, ანუ 89 წლის ნიშნულს დავუბრუნდით, ანუ დამოუკიდებლობისათვის ვივძით ფაქტიურად და სახეზე გვაქვს აშკარად გამოკვეთილი საოკუპაციო რეჟიმი, რომლის ხელითაც მოქმედებს კრემლი, მოქმედებს რუსეთი და ეს არ არის რაღაცა უკვე პოლიტიკური განცხადება, ეს არის ფაქტი და ეს არის რეალობა და ფაქტიურად სამწუხაროდ ამ რეალობაში ვიმყოფებით. ჩვენ თუ მაგალითად გაზაფხულის აქციებზე, როცა რუსულ კანონს ვაპროტესტებდით, გარკვეულწილად ცალითვალით მაინც შემოდგომისკენ ვიხედებოდით, ანუ ქონდა უკან დასახევი გზა, რაღაცნაირი გაგებით, რომ არჩევნების სახით შესაძლოა ეს პრობლემა მოგვარებულიყო, იმდენად გურულად, რომ ვთქვათ, ყუაზე იყო დასული ხელისუფლების რეიტინგი, რომ დარწმუნებული ვიყავით არჩევნებში ყველაფერ ამას შევცვლიდით ერთი ხელის მოსმით, თუმცა დღეს უკვე უკან დასახევი გზა არ გვაქვს და ამიტომ არის ზუსტად ესეთი წინააღმდეგობა და სხვათა შორის ამათ ჩვენი მოწინააღმდეგეების ოპონენტებსაც ვერ უწედებ საყვარელ სტალინს აქვთ ერთი გამოთქმა, არასდროს ეს არ შეიყვანო ადამიანი გამოვალ მდგომარეობაში, იმიტომ რომ მას შეუძლია აჟელ მეტი წინააღმდეგობა გაგეწიოს, ვიდრე ამის უნარი და შესაძლებლობა აქვსო და ჩვენ იძულებული ვართ შესაძლებლობა რაც შეგვიძლია, კი არა, რაც არ შეგვიძლია ის გავაკეთოთ, რომ არ დავთმოთ ის, რისთვისაც ვიბრძვით და მე გამორიცხულად მეჩვენება 21 საუკუნეში, რომ ჩვენ ეს ბრძოლა დავთმოთ, ანუ ვიმყოფებით სიტუაციაში, სადაც ვკარგავთ აბსოლუტურად ყველაფერს. ფაქტიურად კერიასაც ვკარგავთ, ახლა გურიაში ნოდარ დუმბაძის გამოთქმა არის პოპულარული კერიაშიც. კერი არ გამიციო და ღადარი არ ჩააქრო და რაღაც ასეთი და ვკარგავთ სამშობლოს, ეს იმაში ჩანს, ვკარგავთ კერიას, ვკარგავთ ოჯახებს, ვკარგავთ სახლებს და შემდეგ დავადგებით ალბათ თუ კი გავასწარეთ თურქეთის გზას, თურქეთიდან ევროპისაკენ. მეტი გამოსავალს ეს ხელისუფლება ჩვენ არ გვიტოვებს. უფრო ჩაშლად შეიძლებოდა, მაგრამ კი ხო ის და ანუ თქვენ ახლა წეღან ახსენეთ, რომ ძალიან დიდ წინააღმდეგობას აჩვენებს ხალხი ამ პროტესტში. ამის მაგალითი არის ისიც, რომ ეს მხოლოდ რაღაც თქვა ცენტრალიზებული არაა თბილისში და ძალიან ესე გავრცელებულია რეგიონებში, თითქმის საქართველოს თითქმის ყველა ქალაქში ხალხმა აჩვენა წინააღმდეგობა, მათ შორის ოზურგეთში, სადაც ჩვენ არ ვართ მაინც და მაინც განებივრებული იმით, რომ ბევრი ადამიანი გამოდის ქუჩაში და აფიქსირებს თავის პროტესტს. თუმცა ამჯერად ისე მოხდა, რომ ოზურგეთშიც ორი აქცია ჩატარდა და საკმაოდ ისეთ მრავალრიცხოვანი იყო. თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად ამ პროცესების დეცენტრალიზაცია, რომ მხოლოდ რაღაცა ეს კერა არ შენარჩუნდეს თბილისში და არ იყოს და გაიშალოს ასე მთელი ქვეყნის მასშტაბით? ორი მრავალრიცხოვანი, ისე უამრავი აქციები. რა მინდა იცი ვთქვა, პოლიციური რეჟიმი, დიქტატურა, თვალშისაცემი შესაძლოა რუსთაველზე ან ვაკეში ან თუნდაც ფიქრის გორაზე არ იყოს. თვალშისაცემი არის დიქტატურა, ზუსტად აი ჩვენნაირი, ჩვენი მუნიციპალიტეტისნაირი სოფლებში, სადაც აბსოლუტურად ხელშესახებია უკვე ყველაფერი, თუ პოლიციური რეჟიმი რას ნიშნავს, გაიგო, ეს უნდა მიხვიდე სოფელში და სოფელში უნდა ნახო. შეიძლება ქალაქში მაგალითად ვერ გაიგო რას ნიშნავს. მე ისი თქმა მინდა რომ ნელ-ნელა ხელისუფლება თავის მარწუხებს აძლიერებს და ნელ-ნელა რკალში აყავს საზოგადოება. ეს ამის ნათელი მაგალითი არის მუნიციპალიტეტები. არის მაგალითად გარკვეული გამონათებები ზუგდიდის სახით, მაგრამ ზუგდიდი მაინც უფრო საზღვრისპირა რეგიონი არის, ძალიან ხელშესახებია რუსული ოკუპაცია და ყოველ მეორე ოჯახმა საკუთარ თავზე იწვნია თუ რას ნიშნავს ეს და ასევე არის გორიც. რაც შეეხება დიდ ქალაქებს ქუთაისი და ბათუმი, იქ გარკვეულწილად საშუალო წრე არის ძლიერი და ინტელექტუალები, თავიანთი ინტელექტუალები, ქუთაისი ყოველთვის ცნობილი იყო. მე-20 საუკუნის დასაწყისში ქუთაისი რო არა, შესაძლოა თბილისს სერიოზული პრობლემები ქონოდა ამ ხრივ, მარტო ცისფერ ყანწელები რა ადგილს და ოზურგეთს რაც შეეხება, სამწუხაროდ არის ასეთი მეთოდი, რომ თუ კი ვინმე რამეს მიაღწევს ნებისმიერი მიმართულებით, არა მარტო სპორტში და კულტურაში, არამედ პოლიტიკაშიც და მესამე სექტორშიც, ყოველთვის ის თბილისში მიდის კარიერის გასაგრძელებლად და ფაქტურად ინტელექტუალებისგან ვიცლები ძირითადად და ეს გარკვეული მაგალითად მოძრაობა თავისუფლებისათვის ხდება სიტუაციის განმაპირობებელი, არა გარკვეულწილად ვრჩებით რედაქციები იქნება თუ ასეთი ტიპის მოძრაობები პატარ-პატარა ოაზისებად ამ რეგიონებში და ამინდი უნდა შექმნათ, რაც მთავარია, მე ისი თქმა მინდა, აი დღეს თუ ჩვენ არ დავიბრუნეთ ქუჩა, რომელიც სტალინმა წაგვართვა 20-იანი წლების მეორე ნახევარში, არაფერი არ გამოვა. ანუ ქურდულ ინსტიტუტზე იყო საუბარი და ასე შემდეგ და აი ეხლა შევდივართ სტადიაში, როცა ჩვენ შეგვიძლია დავიბრუნოთ ქუჩა და ქუჩა თუ დავიბრუნეთ ნებისმიერ ხელისუფლებას, არა მარტო ამ ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებას სერიოზული პრობლემები ექნება და მე მგონი ჩვენი ძირითადი მიზანია, რომ სწორედ ამ აქციებით რაღაცნაირად შევძლოთ და ახლა ვერ ვიტყვი რომ წაგადაყენუჯრელი ლენინები ვართ მეთქი, მაგრამ გარკვეულწილად ცუდი სიტყვაა, მაგრამ მაინც პიონერები ვარ და რაღაცა გარღვევას უნდა მივაღწიოთ ამ მისამართით და ვფიქრობ, რომ რაც საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში ხდება, მაგალითად ხაშური შემიძლია ავიღო, მაგალითად შეგვიძლია ავიღოთ იგივე გურჯაანი და რაც მე ვფიქრობ, რომ ოზურგეთში იმხელა ინტელექტუალური პოტენციალია, რომ უფრო კარგად უნდა ვიყოთ და უფრო რა ვიცი, უფრო მრავალრიცხოვანად და ფართომასშტაბიანად უნდა ვიყოთ წარმოჩინებული და უფრო მეტი აქტივობები გვმართებს და სამწუხარო რეალობა არის ისე, მაგალითად ეხლა ბალტიისპირეთიდან განსხვავებით ჩვენ ფაქტურად უკან მივყავართ იმ ძალას, რომელმა თაობამაც და ძალამს ბალტიისპირეთი გადაარჩინა 40-იანელები, 50-იანელები, 30-იანელები. მაგალითად, ჩვენთან ეს იყო უკვე საბჭოთა ინკუბატორში დაბადებული თაობა. ქაჩებიან კიდე იქ და ჩვენ არ ვიშვებენ. ეს თაობა ძირითადად გვექაჩება და სამწუხარო ასევე რომ მაგალითად დედა აჭარა აი ქართულ საზოგადოებაში ინტეგრირება როცა დაიწყო, უდიდესი როლი შეასრულა გურულმა პედაგოგებმა. გურია ყოველთვის იყო სამწუხაროდ ეხლა ფირალები, გურია იყო ძლიერ პედაგოგებთან და პედაგოგიურ მოძრაობასთან ასოცირებული და მე მაგალითად ძალიან განკურნებული ვარ, როცა უყურებ იმას და ვხედავ იმას, რაც დღეს სკოლებში ხდება და რაც ჩვენ რაც დღეს გარემო გვაქვს, ხო, ზოგადად. პედაგოგები არის, ეს არის სრული კატასტროფა. ეს ხალხი უნდა იყოს ავანგარდში ამ მოძრაობის, ეხლა ენასთან დაკავშირებით. აი, როცა ეგრეთ წოდებული პარლამენტი თვითმარქვი 1000 კანონს ღებულობს და მათ შორის მიიღენა ენის შესახებ, რომ არ უნდა იყოს სავალდებულო საჯარო მოხელისთვის ქართული ენა და 1978 წელს გვახსოვს ჩვენ როგორი გამოსვლები იყო და დღეს ენას არ იღებენ ამასთან დაკავშირებით. ანუ ყველაფერზე მზად არიან. ფაქტიურად საჯარო მოხელე საერთოდ ბოდიში ლადო თუ შევხედავთ არც ერთი ენა საერთოდ არ აქვს საჯარო მოხელეს ამ ვითარებაში ამ სისტემაში ენა საერთოდ არ აქვს მას რომ რაღაცა ისაუბროს. აქ ლაპარაკია წარმოების ენაზეც მინიმუმ რა რომ იცოდეს რომ სამსახურში რომ მიდის დოკუმენტაცია რა ენაზე აწარმოოს. თუმცა ეს ეხება რაღაცა საშუალო ქვედარგოლის მენეჯერებს, რომლებიც ადმინისტრაციული ხელშეკრულებით გადაყავთ ეხლაც, იმიტომ რომ მარტივად მოხდეს მერე მათი ანუ წნეხის გასაზრდელად თვითონ ამ საჯარო მოხელეებს ისედაც გაუბედურებულ მდგომარეობაში ყოფ საჯარო სამსახურზე, რომ რაღაცა არავინ ხმა არ ამოიღოს და არ შეეწინააღმდეგოს. უნდა ესმოდეთ, რომ ეხლა იწერება ისტორია, სერიოზული ისტორია იწერება და როგორც მაგალითად გადაპორტირდნენ აი საბჭოთა კავშირიდან გვალმაგიდაში, გვალიმაგიდიდან სამხედრო საბჭო შევარდნაძის რეჟიმში, შევარდნაძიდან ნაციონალური მოძრაობაში, ნაციონალური და ეს გადაპორტირებას წერტილი ესმება. ნეპოტიზმს ყველაფერს წერტილი ესმება, აი როგორც ბეჭდების ბზანებელშია. უცებ გაქრება ეს ყველაფერი. ხო და ამ ხალხს უნდა ესმოდეთ, თუ სწორ მხარეს არ დადგებიან, ძალიან სერიოზულ დარტყმას მიაყენებენ არა მარტო თავისი შვილისა და შვილების, არამედ მათ მომავალსაც, იმიტომ რომ ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ეს ყველაფერი გამარჯვებით დამთავრდება, მაგრამ ამ ხალხსაც ხო უნდა რომ საზოგადოების ნაწილი იყვნენ და არავინ არ აპირებს ახლა პენსიაში გასვლას, ხო? მიუხედავად იმისა, რომ ახლა მე დარწმუნებული ვარ, რომ აქტიური მოქალაქეების 90% დღეს ოპონირებაშია მართველ რეჟიმთან, საოკუპაციო რეჟიმთან. და აბსოლუტურად ახლა ჩვენ თუ გადახვედავთ სოციალურ ქსელებს, ტროლებიც კი ქრებიან. სამთავრობო მთავრობის, ეგრეთ წოდებული მთავრობის წარმომადგენლებიც კი კარგი გაგებით ახლა არ მინდა ცუდად გამოვიდეს, ვერ ბედავენ მხარდაჭერი ტექსტების დაწერას სოციალურ ქსელებში. იმდენად მრავალრიცხოვანი არის და იმდენად რადიკალური არის ეს პროტესტი. და ამ ხალხმა ჩვეულო და ჩვენი ქვეყნისთვის რაღაცა ჩვეულო არის, ხალხი არის, უბრალოდ აი აბსოლუტური უმრავლესობა ახლა 20-30 წლის განმავლობაში რაღაცას ვწალობდით და ამ ხალხმა უნდა იცოდეს, რომ მაგალითად მეც ახალგაზრდა ვიყავი და 24 საათი ქუჩაში ვიყავი. იქნებოდა ეს 80-იანი წლების მეორე ნახევარი, 90-იანი წლები, 2000-იანი წლები, მაგრამ ქუჩაში ჩემი ძირითადი მამოძრავებელი ძალა იყო გული. მაგრამ ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ დღეს ადამიანი ახალგაზრდების ძირითადი მამოძრავებელი ძალა არის განათლება. ესენი 100ჯერ მეტად განათლებულები არიან, ვიდრე ჩვენ ვიყავით მაშინ, როცა ამხელა ვიყავით, ამხელები და ვაპროტესტებდით. და ამათ ეხლა რაღაცნაირი ყალბი ფარისეულური ტექსტები რო არის, რომ ბავშვები და რაღაცა და ისა და ისა ვითომ ვიღაცა იყენებს და ამათ განათლებას ვერავინ ვერაფერს ვერ დაუპირისპირებს. აი რა გაექცა რუსეთს? რუსეთს გაექცა ეს ბავშვების განათლება და ეს რაღაცა რკინის ფარდა რო იყო. და ვერც ვერავინ ვერ გამოიყენებს, იმიტომ რომ მათ საკმარისი რესურსი აქვს, მიხვდნენ რა არის კარგი და რა არის ცუდი. ძირითადი ამ ახალგაზრდების ძირითადი მამოძრავებელი ძალა და ძირითადი ძალა ამ ახალგაზრდებში არის განათლების. რას ჩვენ მაშინ როგორ გვექნებოდა ახლა 99 90 თუნდაც 2000 წელს ამ დონის განათლება როგორ გვექნებოდა, როგორ აზროვნებენ, როგორ წერენ, როგორ იქცევიან, როგორი მოქმედება აქვს. ახლა რაც არ უნდა მომხრევიყო ამ ადამიანების, მე მაინც საბჭოთა კავშირში ადამიანისთვის, დაბადებულ ადამიანისთვის ძნელია თანხვედრა, მაგრამ ეს არის მრავალფეროვნება და ამაში არის ჩვენი სიძლიერე და მე წარმოუდგენლად მიმაჩნია აი უკან შერეკვა, თუ ასეთ სიტყვას შეიძლება ვიხმაროთ და ამ პროცესების შეჩერება. ანუ მე რისი თქმა მინდა, რომ ფაქტიურად მე მინდა სტიმული მივცე იმ ადამიანებს, რომლებიც სახლში არის ჩაგდე. ფაქტიურად ივანიშვილი არის სახლში. უბრალოდ ის არ არის პოლიტიკოსი და ის ვერ ხვდება სახლში წასვლას. როგორც შევარდნაძე მიხვდა, როგორც სააკაშვილი მიხვდა, ვერ ხვდება უბრალოდ. ივანიშვილი ამას ყველაფერს უყურებს ბიზნეს. ივანიშვილს გონია, რომ ჩვენ ახლა წილები გვინდა იქ და ვართმევთ რაღაცა, წილს ვართმევ და რაღაცა და ერთ ივანიშვილის მეგობართან მქონდა შეხვედრა რამდენიმე დღის წინ და ვკითხე, რომ მაგალითად ლავირების უფრო მეტი შესაძლებლობა ხომ ექნებოდა ბიძინა ივანიშვილს, რომ მას მაინც დაწერა ეს შედეგები, ხო? აი ოზურგეთშიც დაწერა რა 62%, მაგრამ აიღო და დაწერა და თუ მაინც წერდა შედეგებს, ხო შეეძლო რომ იმ იაგო ხვიჩიას გილჩისთვის 6% დაეწერა, პატრიოტ ალიანსისთვის 5% და რაღაცა თვალთმაქცურად კოალიცია გაეკეთებინა. და ამ ადამიანმა მითხრა რომ ეს გამოყოფა რო არ დაჭირებოდა. ხო და ამ ადამიანმა მითხრა რომ ივანიშვილი ამას ყველაფერს უყურებს როგორც ბიზნეს, როგორც მის საკუთრებას და ამას ვერ იზამდა, იმიტომ რომ უბრალოდ არ უყვარს პატრიოტები, პარტნიორები და არ უყვარს მოწილეები. და წილში არ ჩასვა ეს ხალხი უბრალოდ. თუ არ პოლიტიკოსი რო ყოფილიყო ამას გააკეთებდა, შევარდნაძე ხშირად აკეთებდა ამას. შემდეგ აღორძინება ვარდების რევოლუცია რომ გამოიწვია აღორძინებასთან მისმა ბათუმში ჩასვლამ და აღორძინებასთან მოლაპარაკების გამართვამ და კოალიციურ მომთავრობამ ეს პროცესები დააჩქარა. ხო და ეხლა ეხლა ფაქტიურად უარეს სიტუაციაში ვართ. ეხლა ის მაინც პოლიტიკოსი იყო და რა ვიცი, ძალიან საშინელ სიტუაციაში ვართ. მოკლედ და ბრძოლის გარდა და აი ბრძოლა როგორ გითხრათ, ახლა უკან დასახელების არ გვაქვს. ფაქტობრივად მართლა არა. არა, ჩვენს უკან პირდაპირი გადატანითი მნიშვნელობით არის უფსკული და თუ კი ვინმეს გონია რომ ეხლა აი შენ მოგითავებენ ნინოს თუ მე ვიღაცებს მოითავებენ და მერე მას გზა ხსნილი ექნება და ჩვენ უბრალოდ მაგათი ფაქტურად რაღაცნაირად ისა ვართ რა. აი ჩვენ რომ მოგვადგებიან რაღაცნაირად 1.3 წლით გაიხანძლებენ მაგათმა ცხოვრება თორე უარეს დამართებენ. მაგასაც ხო ეძებენ ვიღაც თავებს მაგალითად ამ პროტესტის სათავეში ორგანიზატორი ხო ვინ მართავს და რაღაცები ხო გააკეთეს, რაღაცები არის საშინელები ხალხი, რა ვიცი, ძაღლის გასასეირნებლად წასული კაცი და საკუთარი მანქანიდან შუაგზიდან გატაცება ადამიანების. მაგრამ ამის პროცესი რა არის, რომ ვიღაცას თუ წინარიში დგას დღეს და ის მოხსნა ხვალ ახალი წინარიგი ამას ვერ მართლა ისეთი რაღაცა უცნაური რამეა რომ ვერ შეაჩერებს, იმიტომ რომ ყველა მიცის გააზრებული აქვს რისთვის დგას იქ და რას ეძებს და ანუ რისთვის იბრძვის. ერთი კითხვაც ლადო იმასთან დაკავშირებით, შენ ხა მედიას წარმოადგენ, ჟურნალისტი ხარ და ნახეთ რომ აი მართლა სასტიკი მართლაც და რა ვიცი რა ადამიანური მოპყრობა მედიის წარმომადგენლების მიმართ, აი გურამ როგავა, მარიამი, გიორგი ჩვენი მეგობარი, განსაკუთრებით ოპოზიციურ მედიას ეხება. მართლა თავზე იხპუნა ვიღაცა ადამიანმა, რომელსაც იმის ხელიდან ნუ ადამიანს ალბათ, რა ვიცი, ხო აღარ ნარქომია მისი მისამართით. შენ როგორ უყურე, ანუ რატო არის ასე მიზანმიმართული მედიის წარმომადგენლებზე ესეთი ორგანიზებული აგრესია? იჭერენ ადამიანებს იმის მიხედვით, ვინ როგორ რას წერს სოციალურ ქსელებში. ხელისუფლებას დგას ფართომასშტაბიანი ომი აქვს ორი მიმართულებით, სხვადასხვა მიმართულებით, მაგრამ განსაკუთრებით სიტყვის და გამოხატვის თავისუფლების მიმართ. მიიჩნევენ, რომ ეს ორი რაღაცა არის მათი ძირითადი მტერი. სიტყვის თავისუფლება და იცით რომ მედია, ესე იგი, რას არ აკეთებენ, რომ ფინანსურად, ეკონომიურად, ყველანაირად დააბრკოლონ, შეწყვიტ განვითარება და გავლენა შეამცირონ საზოგადოებაზე, გამოხატვის თავისუფლება და ეხლა ეს რომ არ გამოდით უკვე ფაქტიურად ომია გამოცხადებული, ფაქტიურად ეხლა კი არ უტყამდა ერთ კონკრეტულ მაკაჩიხლაძეს ან გიორგი შეწირულს ის ვიღაცა დარწმუნებული ვარ სპეც ისა აქვს გავლილი მომზადება, იმიტომ რომ ეს ბერძია გადარჩენილი იმან, ესე კისერში გაუკეთა ისეთი მოძრაობა, რომ დაბალი იყო ეს მაკა და გადარჩა, თორე შენ ნებისმიერ ადამიანს კისერში გადატეხდა რა, ისეთი რა აღნაგობითაც. აშკარად იმას გავლილი ჰქონდა ასეთი რაღაცა სადისტური რაღაცეები და მოექცა ისეთი, როგორც ომის აი ხელჩართული ბრძოლები რო არის ქუჩებში, მაგალითად გვინახია ამერიკულ ბლოკბასტერებში და ასე შემდეგ. და აი მე რის თვითმა მინდა რომ აი მაკაჩიხლაძე კი არ ცემა და გიორგი შეწულილის ცემა, პირველი ცემა და მთლიანად მთელი მედია ცემა იმან და გაანადგურა მისი ჭკუით, ერთი სული აქვს როდის გაანადგურებენ და დამერწმუნეთ, ეს ყველაფერი პირდაპირ ეთერში მოხდა და აქედან გამომდინარე არ ქონდა ასეთი გომარა. დამერწმუნეთ და სოციალურ ქსელებში რომ აქტივობენ და სახლში რომ ადგებიან და იჭერენ ადამიანებს, დრონებით უყურებენ და ვიღაცეები ზიან და მითითებებს აძლევენ, ის დაიჭირე, რომ ვინ რას დაწერს იმის მიხედვით იჭერენ ადამიანებს და სერიოზული ფართომასშტაბიანი ომი აქვს საოკუპაციო რეჟიმს გამოცხადებული და რა ვიცი, ჯერჯერობით უძლებთ. ჯერჯერობით ვიგებთ, უძლებთ, ველოდებით ჩამოშლას, ამათ ჩამოშლას და მე იმედი მაქვს, რომ ამ ბრძოლაში რაც უფრო მეტი ადამიანი შემოგვიერთება, ესეთ არის კარგი და მე მინდა მოუწოდო ვისარგებლო თქვენი ეთერით ოზურგეთელებს, რომ ნუ დარჩებით სახლში, თორე ყველას მოაკიდა ახლა. ძალიან ესეთი არის ახლა, ყალგასული არ არის, მაგრამ პოპულარული ფრაზა აქლემი დაიჩოგებს თქვენ ჯიშკართან. არა, ყველას მიაკითხავს. ყველას მიაკითხავს აბსოლუტურად. ახლა მან და მაინც პირველი ღამის უფლება უნდა მოითხოვოს იმან, მაგალითად დათო დარჩია, რომ იმას ქნას გააპროტესტო რაღაცა. ბაშა არც არის გასაგები. სხვათა შორის რა არის, იცით, მე მგონია, რომ ზუსტად ეგ გაიასრა საზოგადოებამ, რომ აი რაღაცნაირად ეგ ვიღაცას არ ეხება, ეგ გვეხება ყველას და ყველასთან შეიძლება მივიდეს, იმიტომ რომ ეს ძალადობა ძალიან ახლოს მოვიდა ჩვენთან. და ხალხიც გამოიყვანა ამან, ანუ ეგეც იყო ერთ-ერთი ფაქტორი ამ ყველაფრის, იმიტომ რომ ამ ვთქვათ ნაცემ და ნაწამებ ადამიანებში მოხვდნენ ჩვენი ახლობლები, ჩვენი მეგობრები, ადამიანები, რომლებთანაც ყოველდღიურად შეიძლება რაღაც შეხება გქონდეს და ეს რაღაცა განყენებულად და სხვაგან და ცალკე არ ხდება ეს ძალადობა. ესეც დაინახა ხალხმა ჩემი აზრით. ყველასთან მივა მართალი ვზანდებით, აბსოლუტურად ყველასთან მივა. და თუ დროზე ჩვენ რაც შეიძლება მეტი ფართომასშტაბიანი და მრავალრიცხოვანი ვიქნებით, ჩვენ შეგვიძლია გადავარჩინოთ ათეულობით და ათასობით ადამიანი, პლუს ამას მთავარი ქვეყანა და სამშობლო და საქართველო. ძირითადად ეხლა ჩვენი იქ დგომის მიზანი მეტი არაფერი არ არის. ფაქტი ერთია, რომ დღეს უკვე თეთრი შავი არის რუსეთი და საქართველო. არავით არის ოცნება, არავით არის რაღაცა იქ ისა ეს არაფერი დამთავრდა. გინდა ქვეყანა რის დასავლეთი, რა დასავლეთი რის რაღაცა ჯანდაბა ტექსტებს რომ აზიარებენ კრემლის ჯურღმულებიდან წამოსულს ეს გინდა ქვეყანა გინდა, საქართველო გვინდა, ამათ რომ მოიშორებთ, მერე გადავწყვეტ როგორი გვინდა, მაგრამ ფაქტიურად 89-88 წლის და რა ვიცი მე 90-იანი წლების რეჟიმში ვარ დაბრუნებული. კი, და ამის იმედს კიდე ჩვენ ის გვაძლევს საბოლო დასკვნითად ეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაღაცა მართლაც უჩვეულო პროცესები ხდება, ბევრი სხვადასხვა ინტერესის მქონე ჯგუფია გაერთიანებული, უამრავი ხალხი დგას ქუჩაში, თბილისშიც, რეგიონებში, არ დარჩენილა არც ერთი ქალაქი, სადაც გამოსვლები არ ყოფილიყოს, არ არის ზოგან უწყვეტი, ზოგან პერიოდულად, ჩვენც მათ შორის ახლა ხშირად შესაძლებლობის მიხედვით და რესურსის მიხედვით აქტიურობთ, ვაკეთებთ ამ გამოსვლებს, კიდევ იქნება და უნდა ვიცოდეთ, რომ აუცილებლად ამ პროცესს აუცილებლად მივიყვანთ ბოლომდე, თუმცა რაც მალე შემოგვიერთდებით, უფრო მალე დავასრულებთ ამას. მალე უმტკივნეულოდ რაც შეიძლება. რეალის და ბარსელონას ფანები რომ ერთად სერფს იღებენ. კი. და თითოეულმა ადამიანმა უნდა დაინახოს თავისი როლი ამ ყველაფერში, ყველამ უნდა დავინახოთ ჩვენი თავი. კი. უჩვენოდ არაფერი არ გამოვა. თითოეული ადამიანი არის მნიშვნელოვანი ამ პროცესში. არ მინდა რაღაცნაირად მუქარანარევი ან ნიშნის მოგებით ვინმეს ვესაუბრო, მაგრამ ისტორია ყველას მიუჩენს ადგილს. და ისტორიას არავინ არ გამორჩება ეხლა. ჩვენ 900-იანი წლებია თუ კარგად ჩავწვდებით, ნახავ და ამოვიღებთ ოზურგეთელების საქციელებს. ხო და ახლა იაყინდე ქილიფთარს რო შერჩა, თუ გონია ახლა ვინმე შერჩება რამე ამ ტექნოლოგიურ სამყაროში და ამ ტექნოლოგიური რევოლუციის დროს. კი ბატონო, მოკლედ ვიცით რასაც ვაკეთებთ, ვიცით რა გვინდა და ვიცით საიდაც მივდივართ. მადლობა ჩვენს მაყურებელს და ჩვენ ვფიქრობთ, რომ პერიოდულად ჩვენი ადგილობრივი პროტესტის მონაწილეებით შემოგიერთებით და სხვადასხვა გადაცემებს, სხვადასხვა თემებზე მოკლედ არ მოგაწვევთ და ხშირად გვექნება გადაცემა. მადლობა ყურადღებისათვის. მადლობა, კარგად გრძანდებოდეთ.